მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფები თარხზე ბიტ დილერი. Რუსეთ-უკრაინის ომის მე-12 დღე გრძელდება, უხედავთ რომ რუსეთის მიმართ უპრეცედენტო სანქციები წესდება. ცნობილი გახდა, მეგობრებო, რომ ჰაკერული დაჯგუფება ანონიმუსის წევრებმა გატეხეს რუსული ტელეარხები და მათზე გაუშვეს უკრაინაში ომის ამსახველი ვიდეომასალა, ასევე გაავრცელეს მოწოდებები, რომ შეწყდეს ომი უკრაინის ტერიტორიაზე. ასევე ცნობილი გახდა, რომ მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი კრიპტოვალუტის ბირჟა Coinbase განახორციელებს 25,000 რუსული კრიპტომისამართის ბლოკირებას. ანუ როგორც თავად ბირჟამ განაცხადა, ისინი შეუზღუდავენ მუშაობის შესაძლებლობას რუსეთის მოქალაქეების 25,000 კრიპტომისამართს, რაც იმას ნიშნავს, რომ ასეთ შემთხვევაში რუსეთი უერთდება ჩრდილოეთ კორეის, ირანის და სირიის რიგებს, რომელსაც ასევე აქტიურ ბლოკირებას უკეთებენ Coinbase და სხვა წამყვანი კრიპტოვალუტის ბირჟები. შეგახსენებთ, მეგობრებო, ეს ქვეყნები წარმოადგენენ დიქტატურულ რეჟიმებს, რომლებსაც ამერიკამ და ევროკავშირმა დაუწესა სანქციები და მათ შორის ახლა უკვე იმყოფება თვით რუსეთის ფედერაციაც. ასევე ცნობილი გახდა, რომ Netflix-ი აღარ იქნება რუსეთში ხელმისაწვდომი, სწორედ იმიტომ, რომ იგი ყოველგვარი მიზეზის გარეშე შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე და იქ აწარმოებს ომს. და კიდევ ერთი ცუდი სიახლე რუსეთის მოქალაქეებისთვის, რუსეთში ასევე აღარ იქნება ხელმისაწვდომი სატოში ლაფსის პროდუქცია, ეს კი გახლავთ ტრეზორის ბრენდის სახელით ცნობილი კრიპტოვალუტის შენახვის ცივი საფულეები. ანუ რუსეთს შეუწყდება ტრეზორის საფულეების მიწოდება. ახლა კი მოდით, მეგობრებო, კარგი სიახლეც ვთქვათ. კრიპტო საზოგადოებამ უკრაინას $82 მილიონ დახმარება გაუწია. შეგახსენებთ, მეგობრებო, უკრაინის სახელმწიფოს გააჩნია საკუთარი Twitter-ის ვებგვერდი, რომელზეც განთავსებული არის ყველა ის კრიპტომისამართები, რომლებზეც შეგიძლიათ გაგზავნოთ დონაციები, მათ შორის არის Bitcoin-ის, Ethereum-ის, Polkadot-ის, USDT-ის და Dogecoin-ის კრიპტომისამართები. ასევე უკრაინელი ხალხის დასახმარებლად გაკეთდა NFT შეწირულობაც, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული კრიპტოპანკი, რომლის ფასიც $200,000 აღემატება, იქნა გადაცემული უკრაინის ხალხის დასახმარებელ ფონდში. მეგობრებო, ვისაც გაქვთ სურვილი და ფინანსური შესაძლებლობა, ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ლინკებს და დამატებით ინფორმაციას, თუ როგორ დავეხმაროთ უკრაინელ ძმებს ამ ურთულეს პერიოდში. რა თქმა უნდა, ნებისმიერ სულ მცირე დახმარებასაც დიდი აზრი აქვს, ამიტომაც არ დაიზაროთ და შეიტანეთ თქვენი წვლილი თანამედროვე 21 საუკუნის ფაშიზმთან ბრძოლაში. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. როგორც გითხარით, ყველა სასარგებლო ლინკები იქნება ვიდეოს აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.